ბოლო მატჩები, საბოლოო მატჩები და ლიგაც სრულდება. ამიტომ ცოტაღა დამრჩა თასის აწევამდე. მოგესალმებით ძმებო, დაგიბრუნდით მაილიგის ალბათ ბოლო ვიდეოთი. სანამ ეს ძალიან, აი უკვე ვიცი რომ ძალიან მაგარი ვიდეო გაგრძელდება, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარზღლაკი. უდიდესი მადლობა ყველას წინასწარ. ამას არ მიაქცევთ ყურადღება, თავი გავიტეხე. და ხო, კარგად ვარ ეხლა, კი. ლაიქ. აი, უკვე ვეღარ ვითმენ ბრატ, ვეღარ ვითმენ, დავიწყოთ, პირდაპირ წავიდა. ოკეი. ნუ პირველი მატჩი 34 მატჩდეი, სულ რაღაც 4 მატჩი დარჩა იმისათვის რომ ლიგა მოვიგო და ამ 4 მატჩში ეხა რა ვიცი თუ ვერ ანუ ყველა თამაში რომ წავაგო და ყველა რომ მოიგოს ატლეტიკომ, არა, მაინც გადამისწრებს. დავიწყეთ აბა. პირველი მატჩი, let's go. მოიცა. არა, ეს მატჩი თუ მოვიგე, ვიგებ ლიგას. წავიდა შო რა. კაი, ნუ ხედავთ ფეხბურთელებს, რომლებიც გამოდიან. და მოდი დავსკიპოთ. თუ არა? თუ კი? დავსკიპოთ. ვახ, კაი. გადავიდეთ შეტევაზე, გაათამაშეს ბურთი და დაიწყო პირველი ტაიმი. წავიდა, აბა, აი ეს მატჩი მოკლედ აქ რუმენიგი ეგრევე. აბა რუმე, ვაიმე რა კარგი ბურთი მოხსნა სხვათა შორის და იქნება კუთხური, რომელსაც აქტიურად დავიწყეთ სხვათა შორის, რა თქმა უნდა, პირველივე წუთებზე, როგორც გვჩვევია ხოლმე ხშირ შემთხვევაში და მოდი იყოს აი ესე 6 yard და ჩავაწოდოთ პირდაპირ. Let's go, ჩაწოდება საჯარიმოში, რაიკარდი, ვაიმე რა ცოტა დამაკლდა. ოკეი, გამოიტანეს ბურთი. ნუ ყოველ შემთხვევაში ანუ აუ ძალიან მაგარი გზობაა ბრატ. ხო, ანუ გეტყვით იმას, რომ ვიდეოს გარეთ, ანუ სანამ მაილიგას დავიწყებდი, ზედიზედ მაქვს სამჯერ მოგებული ლიგა, ორჯერ ლა ლიგაში და ერთხელ პრემიერ ლიგაში მანჩესტერ სიტით. 13 წუთია, ნედვედი, ძალიან კარგად მორბის ნედვედი, გავუყოლოთ რუმეს. აბა, რუმე, კარგი იყო. რუმე! გაიხსნა ანგარიში 1-0 24 წუთზე რუმენიგი გატანილი გოლის ავტორი. და აუ ეს ემოცია ბიჭო, რატომღაც აი რაღაცნაირად არ მელამაზება ეს ემოცია, ეს რა რანაირი ემოცია ეს რა. ანუ რა ვიცი, ხო, არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში მე პირადად არ მელამაზება. 1-0 გაიხსნა ანგარიში, კი ბატონო. აბა, გულიტი, რიბერი. გაყოლება გულიტის მიმართულებით, ნედვედი, პაվել ნედვედი, გავჭიმოთ ნედვედით ფუშენი, რაიკარდ, უფ! ესე შენი 2-0, აბა რა. შვენიერი, იდეალური გადასარევი, გენიალური. აი ესე. კარგია ძმაო, კარგია, რაც უფრო მეტი გოლი იქნება, მით უფრო უკეთესი იქნება, აბა რა. განმეორებით ნახოთ აუცილებლად ნედვედმა. ნუ ვერ გაჭიმა, მაგრამ სამაგიეროდ რაიკარდმა შეაბზრიალა. ოკეი, 2-0. ნუ ორბურთიანი ანგარიშით წინ გაიჭრა უკვე ბარსელონამ. ნახოთ აბა ეს პამპლეონა რას იზამს. მოახერხებს თუ არა გოლის გატანას, მაგრამ ნუ გაიტანონ კაცო სულ 10 გოლი გაიტანონ თუ უნდათ. კარგი იყო აქ რაიკარდი. აა სოლორანი გამოუვა. ყველდათ გულიტი. ოპა. კაუჭი, ვაიმე შენი. აა მე მეგონა ამაზე ჯარიმას დადებდა, იმიტომ რომ სულ პატარა რაღაცებზე ხშირ შემთხვევაში იდება ჯარიმები იფუტბოლში. აბა აქ კარგი გათამაშება ნედვედის ჩაწოდება, რუმე როგორ ვერ მიწოდა გრძელდება ჩვენი შეტევა და გულიტი 3-0 იმენ არ ვაცდი რა. არ ვაცდი. ნადგურდება უკვე პამპლეონა. პამპლეონა ნადგურდება უკვე. რა ვქნა ძმაო, ბოდიში, კი ბატონო. განმეორებით აუცილებლად ნახოთ ეს მომენტი. ნედვედი ჩაწოდება, რუმე ვერ მიწოდა, თუმცა შემდგომ რიბერიმ გააგრძელა და გულიტმაც ახლა შეასრულა რა, 3-0 ნადგურდება უკვე. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს გუნდი და იმედი მაქვს უფრო მეტსაც გავიტანო 4-0, 5-0, 6-0 და ავაი ძმაო, წავიდა ამოტენეთ გოლებით. 55 წუთი, გულიტი კარგი იყო ამ მომენტში, გაყოლება რიბერის მიმართულებით, აბა გავუყოლოთ რუმეს, ვაიმე შენი უცებ არ გამომივიდა გაყოლება. რიბერი, აქეთ პასი ირვინის მიმართულებით, რაიკარდი, კარგი გათამაშება, გულიტი, ნედვედი, აბა ნედვედი, გავჭიმოთ ნედვედით. რავი ძმაო, რა უნდა ვთქვა, 4-0. 58 წუთზე ნედვედმა კარგად გაჭიმა, კარგად, ძალიან კარგად. აი ესე. ზუსტად ესე. აუ, მინდოდა რომ ჩემი პირველი ფორმით ამეღო თასი. თუმცა ნუ მეორე ფორმით, კაი, ხო, არ აუშავს ეგ არაფერი. აბა, მე-60 წუთია უკვე. ნუ, რა ვიცი, რამეს მოახერხებენ ისინი ალბათ, მაგრამ აწრი აზრი. გულიტი, კარლეს პუიოლი, გავუყოლოთ, და რიბერის ჩაუწოდოთ. აუ, რა კარგი პასი, რუმეს მიმართულებით, ეს მე მგონი 5-0 იქნება. რა გათამაშებებია ხა, ვერც ვიცი რა ხო არ გადაობ. ძალიან მაგარი ძმაო, ძალიან მაგარი. დუბლი შეასრულა რუმინიგმა, აი აქ. კი ბატონო. რა ვიცი ძმაო, რა უნდა ვთქვა, 5-0 სრული განადგურება პამპლიონასი. აი სანამ ლიცენზიებს არ დაამატებენ, ისე აი იქამდე არ ვიტყვი ამ გუნდების სახელებს და ფეხებზე მკიდია სულ. ნუ ეხა ვიტყვი თორე ეხა ძალიან ვიცი, რომელია ძალიან, მაგრამ აქ დამახსოვრებული. ერთადერთი ბეტისი ვიცი, ანუ ვალენსია თავისთავად, მადრიდის რეალი, ატლეტიკო, ანუ ლიცენზიების გარეშე თორე ლიცენზიებით ყველა გუნდი ვიცი კაცო. ნუ მთლად ყველა არა, ეხა ძალიან გავაზვიადე, მაგრამ ნუ ვიცი ასე თუ ისე რა, ძალიან კარგად. აბა აქ რა იკარდი ნედვედი. მოდი გავუყოლოთ რუმენიკს ბიჭო რა პასი. ვაიმე! კარგი რა, მეთქი შო 6-0 თქო და საიდან ვერ გაიტანა ხო არ გადაობ ჩემი, ნუ რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ძელი, ისევ და ისევ. მადლობა ღმერთო რომ სრულდება მაილი, გაი, ძალიან დიდი მადლობა. აბა, კარგი შეტევა აქვთ. კარგი შეტევა რა, ისე კიდე გულიტი რა იკარდი. ეს პროსტა წავახალისე რა, ხო ხვდებით თორე ხა კარგი შეტევა არა. აქ ძალიან ცუდი პასი იყო ეს რუმენიკის მიმართულებით. 10 წუთი. დემიშელისი რა იკარდი, ოკეი. 3 წუთი თასის მოგებამდე აქ. გაუყოლე, აბა ეგრევე გაუყოლე ბიჭო. ვაიმე, არ გავ რა გააკეთა ჩემი. დარტყმა ქორტნი გენაცვალე და ჩაუწოდოთ და ბარსელონა მაი ლიგის ჩემპიონია. ბარსელონა მაი ლიგის ჩემპიონია. მეოთხე სეზონში მაი ლიგის თასი მეღირსა. აბა რა, ეს ემოციები მოკლედ აი რა ვიძმაო, იმენა ეპიკურია, ეპიკური. ძალიან მაგარი ემოციები და მაი ლიგის თასი. ჩემპიონები, აბა რა. ვახ, და კარლეს პუიოლი აღმართავს ახლა თასს. აბა რა. აბა ირვინმა იმენა მიუთითა თასი, ჩვენიაო ბიჭო ეს თასი ჩვენი. აი ხედავთ ჩვენ როგორ უხარიათ, როგორი გახარეულები არიან და ეს ემოციები რომელიც ანასახიერებს იმას თუ რამხელა მიღწევა აქვს ბარსელონას. კარლეს პუიოლი კაპიტანს მოაქვს თასი რა თქმა უნდა. აბა რა ბიჭო, აბა რა, ვისა ბიჭო, ვისა, მაგრამ უბრალოდ მე ძალიან მეწყინა მადრიდის რეალი რო ვერ გავიდა მეორეზე. ეს სამახსოვრო სელფი, რომელსაც გადაიღებს მესი, რუმე და რა რიბერი. აბა რა. შვენიერი ძმაო, იდეალური, გადასარევი გენიალური. აი ესეთი ემოციური და ემოციებით სავსე იყო, ესე რომ ვთქვათ, ამ თასის აღმართვა და ნუ აწი გინდ მომიგია, გინდ წამიგია. ნუ ძმებო, კაროჩე, ყველა მატჩებს იხილავთ თავისთავად მატჩების ბოლოს, ანუ იმიტომ რომ აბა რა, ლიგის ჩემპიონები, აი ესე. კი ბატონო, 91 ქულა და ბოლოსაც გაჩვენებთ, კაროჩე, რამდენი ქულით დავასრულებ. ნუ სევილიასთან აი ეს ყველა უკვე რა თქმა უნდა მატჩის ბოლოს გაჩვენებთ, ანუ როდესაც დასრულდება, მადრიდის რეალთან ჩავატარებ ერთადერთი სრულ მატჩს და შო, ეგ არის რა. კაი, დავიწყეთ უკვე სევილიასთან. 5 წუთი და ნუ 2-1. ხო ძმებო, იმისთვის ვაკეთებ ამას, რომ აი ზედმეტად თავი არ მოგაბეზროთ, ზედმეტად თავი არ შეგაწყინოთ. ნუ ისედაც აზრი არა გაქვს სუარესი, რა კარგი იყო და მე მგონი 3-1 იქნება. კი ბატონო, 3-1, აბა რა. 3-1 93 წუთზე სუარესმა დუბლი გაიფორმა. შვენიერი ძმაო, იდეალური გადასარევი, გენიალური. ერთი გოლი, ანუ აქეთ გამიტანეს და მერე უკვე დავაქამბექ, ეხა როგორც მჩვევია, როგორც ჩვევია ბარსელონას. აქ, აი რა ცუდი შეცდომა დაუშვეს, არა, სუარესმა კარგად გამოიყენა ეს მომენტი, რა თქმა უნდა, ეხლა ამ მომენტს სუარესი არ გამაზავდა თავისთავად. კი ბატონო, 3-1, ნუ განმეორებით, სადმე ჩქარება პრინციპში. ანუ არ მინდა რომ ძალიან დიდი გამივიდეს ვიდეო ხო ხვდებით რა და არ მინდა რომ თავი შეგაწყინოთ. ერთადერთი მადრიდის რეალთან ჩავატარებ სრულ მატჩს და მერე უკვე ნუ დანარჩენ მატჩებს ისედაც გამოვტოვებ. ასე რომ ბოლოშიც როგორც გითხარით, გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, რამდენი ქულით დავასრულებ მაი ლიგას. 100 ქულამდე ავალ ვითომ, აუ 100 ქულამდე რა ვიდით, ძალიან მაგარი იქნება წვეთში. კი ბატონო, კაი, დასრულდება 3-1, 3-1. ოკეი, ნუ დანდობა მოკლედ არ არის, დანდობა არ არის, თასი კი მოვიგე, მაგრამ ნუ დანდობა მაინც არ არის. 100 ქულამდე მინდა უეჭველი რომ მივიდე. კი ბატონო, 3-1. ახლა კი გადავედით უკვე შემდეგ მატჩზე და ნუ 4-0 გაანადგურა მადრიდის რეალმა ბეტისი, მშვენიერი 5-2. აი, ჯანდაპარა 10 ქულა აშორებს სულ რაღაც მადრიდის რეალს, მაგრამ აწი ვერც მოასწრებს. კაი, ნუ კი ბატონო. ეს მატჩი ჩავატარო და უკვე მადრიდის რეალთან, რა თქმა უნდა, სრული მატჩი. ნუ 3 წუთი დაამატა აქ ფორლანი, გაყოლება დევიდ ვილას მიმართულებით. აბა, დევიდ ვილა. გაიწი ფორლან, რატომ იშლი ხელს პლატინი, სუარესი. ვაიმე გაყოლება მინდოდა ფორლანის მიმართულებით, მაგრამ ვერაფერი და ნუ 2-0, 2-0. ვახ, ცოტა დავიღალე ჯგო. კი იქნება თქვენთან მოკლემეტრაჟიანი ვიდეო, მაგრამ ჩემთან ძალიან წვალება, ანუ აბა შეხედე, ერთხელაც კი არ დავარტყმევინე გარემოში, აი ერთხელაც. აი ერთხელაც არ დავარტყმევინე. კაი, შემდეგი მატჩი უკვე რა თქმა უნდა მადრიდის რეალის წინააღმდეგ. 97 ქულა. ანუ მადრიდთან თუ მოვიგე, ანუ ეს ამ ორი მატჩიდან ერთი მატჩი თუ მოვიგე, 100 ქულამდე ავდივარ. Let's go. მადრიდის რეალთან წავიდა, ანუ გაჩვენებს სრულიად რა თქმა უნდა მადრიდის რეალთან მატჩს. ნუ ჩვეულებრივი ფორმებით, კი ბატონო. რუმენ ნედვედი ხოძე არიან, ეხა ანუ ერთადერთი ჩემთან ვერ ვეთამაშები მადრიდის რეალს ისე დათმობაზე რა, ხო ხვდებით, ანუ დათმობაზე ვერ ვეთამაშები რა, აი სხვა მატჩები რო ქონდეს, მაგალითად ჩემს ნაცვლად სხვა მატჩები რო ქონდეს, ძალიან გამიხარდებოდა მათი მოგება, ოღონდ მართლა აი გულწრფელად ვიძახი რა, იმიტომ რომ ანუ მარტო ბარსელონას ფანი არ ვარ მე, ანუ მე ზოგადად ფეხბურთის გულშემატკივარი, ანუ ფეხბურთი მიყვარს რა და არა მხოლოდ ბარსელონა რა. ანუ კი ვარ, გულშემატკივარი როგორც ასეთი, რა თქმა უნდა და ყველაზე მეტად მიყვარს ბარსელონა სხვა დანარჩენ გუნდებთან შედარებით, თუმცა არ ვამბობ იმას, რომ რაღაცა დისრესპექტი მაქვს სხვა გუნდების მიმართ. ასე რომ, კაი, რიბერი აქ ამასობაში, რაიკარდი დარტყმა შორიდან ქურთნი, აკაც ქურთნია, მოკლედ ქურთნი შევხვდით ჩვენ ისევ ერთმანეთს, ჩემო ძმაო, ჩემო მეგობარო. არდა გიულარ. ნახოთ, აბა დღეს თუ იქნება ეგეთი მომენტი არდა გიულერის მიერ რაიკარდი, ნუ ტრენტი უკვე იმაშია ხო? რა ქვია მაგას მადრიდის რეალში, კი ბატონო, ეს განახლება, შიდა განახლება რო გამოვიდა, მაგის მერე ნუ ტრენტი უკვე რეალშია და რანაირად თამაშობენ რა არის ეს ძმაო. კაი, ბელეტი, მესი, კარგი პასი რაიკარდის მიმართულებით, გულიტი, რუმე, ნედვედი, ვაიმე, არდა გიულერი, ბელეტი კარგი იყო ამ მომენტში, რიბერი, მიდი ბოლომდე. კაი, ნუ ოკეი, არა უშავს რიბერის ეს ბრძოლა რა, არა აქვს ისეთი კარგი, ანუ რაც ქვია მოკლედ, ვინისიუსი. დემიშელისმა კარგად თამაშა აქ, მესისკენ რა კარგი პასი. აბა მესი, ანტონიო რუდეგერი მის წინააღმდეგ. ნუ ორი კაცი, ვახ, მაინც შეინარჩუნა. პასი, რუმე 1-0 this one. 1-0 გაიხსნა ანგარიში. კი ბატონო, ეს დავსკიპოთ აუცილებლად. ეხა არ მინდა გოლის აღნიშვნა და ეგეთი რაღაცეები. არც განმეორებას არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი მადრიდის რეალის გულშემატკივარი მიყურებს და ხო ხვდებით მაინც არ მინდა. აბა, ბელინგემი. აუ, ბელინგემი მე მაგრამ მევასება ძმაო მადრიდის რეალში, ანუ რა უქნა რა. აი მე მართლა მევასება ერთადერთი, ანუ მოდრიჩი და ბელინგემი და კურტნი მევასებოდა კი არ და მევასება მადრიდის რეალში, ნუ მოდრიჩი კი გადავიდა მილანში და როგორც ფეხბურთელი ისე ძალიან მევასება და ასევე როგორც ადამიანიც, რა თქმა უნდა, თავისთავად. და ბელინგემიც ძალიან კარგი ფეხბურთელია ჩემის აზრით, ძალიან კარგი ახალგაზრდა ფეხბურთელია, აქვს მას კიდევ უფრო განვითარების შანსი, რა თქმა უნდა, განვითარების ესე ვთქვათ, პოტენციალი, შანსი არა, ის აქ შანსი ყველას აქვს. როგორ გამოიყენების არის მთავარი თორე. ხო, განვითარების პოტენციალი აქვს, ძალიან კარგი ფეხბურთელია, ახალგაზრდა და ნუ რავი რა, მე ძალიან მევასება ბელინგემი. ბელიგოლ. აბა, კორტნისკენ უკან პასი, ორივეს კურტუა გვყავს, ჩვენს და მადრიდის რეალსაც. აბა, ირვინი. 100 რიბერის მიმართულებით, გულიტი რიბერის დუო მოკლედ არ არის ცუდი, ძალიან ბევრი ისეთი მომენტი მქონდა ამ მაი ლიგის განმავლობაში. გულიტი X რიბერის და არ არის ცუდი დუო, ესე რომ ვთქვათ, ნედვედი აქ. დავარტყათ შორიდან, კურტნის იდეალური სეივი, აბა რა. 42 წუთი, ნუ ნედვედის დარტყმული კარგად მოიგერია. კურტნიმ, კუთხური. კაი, დაასრულე. კი ბატონო, დაასრულა პირველი ტაიმი. მინიმალური ანგარიშით მარცხდება მადრიდის რეალი. და ვნახოთ უკვე მეორე ტაიმში რა მოხდება. თქვენ იქამდე შეგახსენებთ ძმებო, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ძალიან დიდი მადლობა ყველას წინასწარ. ნუ 0 წუთი, არაფერი არ დაამატა და აუ ერთი წამით ეხა რა. ნუ 1-0. მინიმალური ანგარიშით, მაგრამ ნუ მაინც 1-0 დავამარცხეთ მადრიდის რეალი. კი ბატონო, შემდეგი უკვე ქიმაჩი 3-0 მოუგია მას ატლეტიკოს. აუ მეხუთე ადგილზე ჩავიდა. 100 ქულა ხო არ გადაუ ჩემი. 100 ქულა და შემდეგი ქიმაჩი უკვე ჟირონას წინააღმდეგ, ნუ ეხა ეს ქიმაჩი. ოკეი. კაი. ნუ სეზონის ბოლო მატჩში სამწუხაროდ დავმარცხდი 2-0 ჟირონას წინააღმდეგ. ქიმაჩები რა თქმა უნდა არ არის ჩემი. აუ აწი როდის ვიტყვი ამას, რომ ქიმაჩები ჩემთვის არ არის. სხვადასხვა მომენატრება მართლა მაი ლიგას სიმართლე გითხრათ. ანუ ძალიან მომენატრება და ალბათ აწი უკვე სხვა იმით დავიწყებ რა, სხვა გუნდით. ან კიდევ ხო რა მოკლედ. ნუ დასრულდა მაი ლიგა. ძალიან დიდი მადლობა ძმებო. აი არ ვიცი მართლა ძალიან ისეთი ემოციური დასასრულია, რო არ დაგიმალოთ ჩემთვის მართლა, იმიტომ რომ დიდი ხანი ვთამაშობდი მაი ლიგას და უკვე მივეჩვიე რა, მართლა აი უკვე მივეჩვიე ამ ასე რომ ვთქვათ ამ კონტენტს ბრჭყალებში. მოკლედ ძმებო, მისია შესრულებულია, მაი ლიგის თასი ჩვენია. და ალბათ აწი უკვე დავიწყებ სხვა გუნდით, ახალი ძალებით, ახალი ენერგიით, ნუ ბარსელონასაც ვემშვიდობები და მოკლედ დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ სეზონში სხვა გუნდით, ახალი ძალებით და ნუ თავიდან ვიბრძოლებთ მაი ლიგისთვის, ან კიდევ დავიწყებ ახალ კონტენტს, როგორც გითხარით. გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი ბაი.